მოხსენების და ამაღლებული განწყობის შემდეგ კულმინაციური მომენტიც მოახლოვდა. გამარჯვებულები გამოვლინდნენ. Best presentation of architectural project. Кети Матиашвили. Бакалаврმა პირველი ადგილი, ფულადი პრემია და სამხატვრო აკადემიის მაგისტრატურაში უფასო სწავლის უფლება მოიგო. ფიქრობს, რომ მიწისქვეშ თავის წარმოსახვაში შექმნილი არქეოლოგიური მუზეუმი მალე რეალობად იქცევა. Студентма жюри иллюстрирებული წიგნით მოხიბლა. ნაწარმოების მთავარი გმირი ამერიკაში ემიგრირებული მექსიკელი სერხიოა. 9 წლის უკვე პლანტაციებში მუშაობდა. 13 წლისას მამა გარდაიცვალა. შემდეგ ამერიკის საზღვრები გადაკვეთა და მეყვავილედ ზარეულად დამლაგებლადაც იმუშავა. ჰარლემში ბიძასთან, ძმასთან და ბიძაშვილებთან ერთად მიწურში იცხოვრა. ბოლოს კი რესტორანში სამსახური იშოვა, სადაც თავისი სატრფო გაიცნო. ასე დამთავრდა სერხიოს ისტორიაც და თბილისის რეგიონალური ფესტივალიც. ივენთ ჰოლში ორესმა მონაწილემ სამახსოვრო ფოტო გადაიღო და ერთმანეთს ზუსტად ერთი წლით, მომავალ აპრილამდე დაემშვიდობდნენ. Ეს დედაჩემის უსაყვარლესი ფილმია. შემიჩნევია, როდესაც გრეგორი პეკი ოდრი ჰებერს ემშვიდობებოდა, მას ცრემლი მოადგებოდა თვალზე, როგორც ალბათ მილიონობით მაყურებელს, ვინც დღესაც დიდი სიამოვნებით უცხერს რომაულ არდადეკებს. ალბათ ეს იყო მიზეზი, რის გამოც იტალიის დედაქალაქში მყოფი ნატა ამაღლობელი ძველ მოტოროლერზე ამხედრდა ამ მარადი ქალაქის ძველ ქუჩებს მიაშურა იმ ადგილებისაკენ, სადაც ეს ლეგენდარული ფილმი გადაიღეს. დაგების შემდეგ რომი კიდევ უფრო რომანტიკული და სასიყვარულო თავგადასავლებისთვის ყველაზე საოცნებო ქალაქი გახდა. უილიამ ვაილერის 1953 წელს გადაღებული სურათი სოფლიოს რომანტიკული კომედიების საუკეთესო ათეულში დღემდე შედის. ეს პირველი ამერიკული ფილმი გახდა, რომელიც რომში გადაიღეს. პრინცესა ანას სასიყვარულო ისტორიის გადაღება რეჟისორს პავილიონის ნაცვლად კატეგორიულად მხოლოდ რომის რეალურ ქუჩებში სურდა. საპასუხოდ პარამაუნტმა ბიუჯეტი 1,000,000 ნახევრამდე შეამცირა. სწორედ ამიტომ ფილმი შავ თეთრ ფირზე გადაიღეს, მთავარ როლზე კი ყველასთვის უცნობი ოდრი ჰეპერნი აიყვანეს. არქივში შემონახულია ჰებერნის პირველი კინოსინჯები ამ როლისთვის, რომელმაც მსახიობს 54-ში პირველი ოსკარი მოუტანა. As she tries on the glamorous wardrobe to be worn in Rome. Via Fori Imperiali, kucha romelis Benito Mussolini's dros sheikna da romelis Coliseums da Venetsiis moedans imperiuli Romis shva tsentrshi akavshirebs. Soret ak iqeba princesa Anas tavgadasavali Romshi. საცხოვრობდა ჯო ბრედლი რომში, ამის დადგენა ფილმის თაყვანისმცემლებს არ გასჭირვებიათ. ბინის მისამართ ტაქსისტს ის რამდენჯერმე უმეორებს. ვიემარგუდა 54. ვიემარგუდა 54. ძალიან კარგი. საოცარი ის არის, რომ სახლის სცენები მართლაც ამ მისამართზეა გადაღებული. სწორედ ამ კიბით გადის ოდრი ჰეპერნი ბინიდან, სადაც ერთ ღამეს უცნობ მამაკაცთან ერთად გაატარებს. ეს აივანიც ალბათ იცანით. დაიკარგა რა ჩემი ფული. ვია მარგუტა არა მხოლოდ ამ სახლით, არამედ სხვა ბინადრებითაც არის ცნობილი. სწორედ აქ ცხოვრობდნენ ფედერიკო ფელინი და ჯულიეტა მაზინა. ის ეზოკი, სადაც რომაული არდადაგები დღემდე ცხოვრობს, სიმყუდროვით და ხედებით გაგაოცებთ. აქ ყოველთვის იყო მხატვრების სახელოსნოები და ეს ტრადიცია დღემდე გრძელდება. ცნობილი იტალიელი სცენოგრაფი და მხატვარი გაეტანო კასტელი შთაგონებას ნამუშევრებისთვის სწორედ აქ პოულობს. სანრემოს ფესტივალის უცვლელი მხატვარი 17 წლის მანძილზე, 25 წელია პარიზის მულენ რუჟის წარმოდგენებისთვის აკეთებს დეკორაციას. იტალიური სატელევიზიო შოუების სცენებიც მისი ნამუშევარია, რის გამოც ხშირად შუქ ჩრდილის მაესტროსაც ეძახიან. მის სახელოსნოში ბრედლის მეგობარი ფოტოგრაფის ბინის კონტურებს ადვილად ამოიცნობთ. მაესტრო სიამოვნებით თანხდება მეუღლესთან ერთად გიდობა გაგვიწიოს, თუმცა მანამდე ოჯახის მთავარ რელიქვიას გვიჩვენებს. წერილებს ამერიკის ორი პრეზიდენტის, ჯონ ფიჯერალდ კენედის და ლინდონ ჯონსონის პირადი ხელმოწერებით. ეს ორი წერილი მამაჩემს კენედიმ და ლინდონ ჯონსონმა პირადად გამოუგზავნეს მადლობის ნიშნად საარჩევნო კამპანიაში დახმარებისთვის. მამაჩემი დევიდ გრანტი სამოქალაქო უფლებების ცნობილი და მცველი იყო. სწორედ ჩემი ოჯახის ბიოგრაფია აღწერე ამ წიგნში. მინდოდა მსოფლიო ეს ცოდნოდა, რომ თანაბარი უფლებებისთვის მარტინ ლუთერ კინგამდეც იბრძოდნენ სხვები. აი ეს გრეგორი პეკის ბინის ტერასაა. აი თორმე სატყობი.